1 1 2 გისმენთ? რომელი რა ვქნა ქალბატონო, 9:05 წუთია. რომელი საათია? ქალბატონო, არ მესმის ყურითა, 80 წლისა ვარ. 8 თუ 9? 8. 1 1 2 გისმენთ. სასწრაფოა? დიახ ბატონო, სასწრაფოა, გისმენთ. ესე იგი, გულის პრანჭვები მაქვს. გულის პრანჭვები მაქვს. უკვე იყო ბრიგადა ბატონო თქვენთან მოსული? ბრიგადა იყო, მაგრამ ესენი არიან ლონდრეების ბრიგადა. 1 1 2 გისმენთ. ძალიან ცუდად არის ვარ ვაზიანში. გამოჯანხებული ყავთ სასწრაფო თუ ეხა გნებავთ რომ გამოიძახოთ? ეხლა გვინდა რომ გამოვიძახოთ. რომელი რაიონიდან გვიკავშირდებით? გარდაბნის რაიონიდან ვაზიანში, ძმაო, ძალიან ცუდად ვართ, ერთი ხუთი კაცი რაღაცა არაყი დავლიე და სულ ყველას დედა გვაქვს. ხვლიკზე გამოძახება გვინდა, ეზოში ყავს და რა ვქნათ? ეს ხვლიკი ეზოში, ეზოს ხვლიკია. დიდი ხვლიკია? ალიო, 112 გილოცავთ ახალ წელს. 1 1 2 გისმენ. გამარჯობა, დავადე წარე. მადლობ თქვენც ასევე გისმენთ. ანუ ჩვენ დიღომში გვაქვს მაგარი სვათი და თუ იქ თუ მოყვართ მაგრა გაასწორეთ. კარგით ბატონო, მადლობ, ჩვენ მუშაობთ, ვერ მოვალთ. კარგად ბრალდებთ. სასიამოვნო ღამეს გისურვებთ. კაი გოგო ხარ. გათხოვილი ხარ? არა ქალბატონო, არა ქალბატონო. რა ხნისა ხარ? ქალბატონო, სამწუხაროდ მე ამის თქვის უფლება არ მაქვს. მიმდინარე ზარებს უნდა ვუპასუხოთ. მშვიდობიან დღეს გისურვებთ უკაცრავად. მე გასწავლი კაცო რაღაცას. ცუდი კი არ არის, ჯადუ არ არის, არაფერი არ არის. მესმის ქალბატონო. მისმინე, მისმინე. შენ ხელში რაც მოხვდება ძაფი მარყუჟის სახით, ის უნდა გახსნა უმაღლესად, არ უნდა გაჭრა. გამიგე? კარგით ქალბატონო. გინდა ბამბანერკა იყოს, გინდა სხვადასხვა საქსოვი ძაფები, უმაღლესად ნემსის წვერით გახსენი, მეტი არაფერი. კაი, ბედი ღმარი მოგვცეს. გმადლობთ, მშვიდობიან დღეს გისურვებთ ქალბატონო. 1 1 2 გისმენთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობათ, გისმენთ ბატონო. სააკაძის მოედანზე რდგება რატო საგზაო შემთხვევა უკნიდან ტაქსის მძღოლმა დამარტყა. დაშავებული არის ბატონო ნომერი. ზეთან მდგევარ. არა, მანქანაა დაშავებული. ნომერი შეგიძლიათ მითხრათ? ჩემი? თქვენი მანქანის ნომერი. კი ბატონო, L L T L L ლავრენტი ლავრენტი წრუსიკი. 1 1 2 გისმენთ? ალო. დიახ. სასწრაფოა. დიახ, გამოძახება გნებავთ? დიახ, დიახ. რომელი ქალაქია? რომელი საათია? მიდი გეი. საათი 7:30-ია. რომელი ქალაქია, ქალბატონო? რომელი საათია ბიჭო, დაი? 7:30-ია. ქალაქი რომელია, ქალაქი? ქალაქი ხაშურია, ხაშური. 1 1 2 გისმენთ. ალო. გისმენთ. გამარჯობათ. უკაცრავად გაწუხავთ. თუ შეიძლება ფასიანი ტაქსის ნომერი თუ იცით? უფასო ტაქსი არის რომელიმე? 1 1 2 გისმენთ. მადლობა ღმერთს რომ ისმენთ შვილო. გამარჯობათ, გისმენთ. გაწუხებთ. დიახ. დედოფალი მომავალი საქართველოსი. არა მაქვს პრობლემა. დიახ. მე ხალხის პრობლემა მაქვს. ნახე რა ხდება. ერთადერთი ვინც ადგეს მის მიერ თქვენ ახართ გენაცვალე. მე ხალხის ბედი მაინტერესებს. კარგით, ქალბატონო ეთერი, ერთი წუთით ამ ეტაპზე ჩვენი დახმარება ხომ არ გჭირდებათ? სასწრაფო, სახანძრო, საპატრულო. არ მომისმინეთ. თქვენ მარტო ეგ გაინტერესებთ. და საქართველოს ბედი არა. წინასწარმეტყველებები არ შედის ჩვენს კომპეტენციაში სამწუხაროდ. შვილო, მაშინ ღმერთმა დაგლოცოთ. დიდი მადლობა თქვენც ასევე, დაგემშვიდობებით. 1 1 2 გისმენთ. გამარჯობა, სასწრაფოს გამოძახება. გამარჯობა, საიდან გვიკავშირდებით ბატონო? მობილურიდან. 1 1 2 გისმენთ. რა ხდება ეს ისე? უცხოურმა კრაზანამ მიკბინა და საშიშიაო და უცხოური კრაზანა რას ნიშნავს ბატონო? აი ადრე ტელევიზორში რაღაც კრაზანები იყო შემოსული და რო ქბესო კაცაკლა. და როგორია ეს უცხოური კრაზანა ბატონო? მყავს, პიჩკაში მყავ, მაქა დიდი არის. თავს როგორ გრძნობთ ბატონო? მაღვენებს. რა გჭირთ? მაღვენებს კლავი. ბატონო, სასწრაფო გამოსულია თქვენი მისამართით, უბრალოდ ვაზუსტებ ინფორმაციას და ეს მაღონებს რას ნიშნავს ბატონო? კნეცის, რავი, გამომტეხავ. ანუ გაქვთ შეშუპება და კიდევ? შეშუპება მაქვს და ცოტა ტეხიარობაა. ტეხიარობა რა არის ბატონო? ანუ რას გრძნობთ ეს? გამოკნეცის რა, რა ვიცი. რა ვიცი რა. ალიო, 112 გილოცავთ ახალ წელს. 1 1 2 გისმენთ. რა ქნა გაიღვიძა ნუგზარი? ვინ გაიღვიძა ბატონო? ნუგზარი გაიღვიძა? თქვენ ახლა 112-ში რეკავთ ბატონო. სად რეკავ? 112-ში, ეს არის გადაუდებელი დახმარების მართვის ცენტრი. რა ის 112 რა. ნინო გაიხ ნუ მე გაიხედე რა, რაც უნდა გააღვიძე რა მიდი ნუგზარი რა. ალიო, გამარჯობა 112-დან გიკავშირდებით. ვაიმე, თუ არ შეწუხდებით, ხუთ წუთში გადმორეკეთ აბაზანაში ავადმყოფი. რომელ რაიონში ხართ თბილისის? ისა ლენინის რაიონში. ეს რომელი რაიონია უკაცრავად? მეტრო ოქტომბერთან. არის აქლემი და არის ცხა კიდე და ამ აქლემმა კაცი შეჭამა აგერ თითქმის თავის თავზე გადაატყავა ყველაფერი. აგერ ბავშვი და კაცი მოდიოდა და თავზე უკბინა აქლემმა იმას, რა ქვია. მოქალაქე. პარკის აქლებია ბატონო. მოდის კაცო ეს ისა რა ქვია. აი გაიწიეთ ბატონო, გაიწიეთ. ალო. გისმენთ. ალო. ქალბატონო, გესმით ჩემი ხმა? არა ხართ არავინ მან. დღეს რა რიცხვია? 10 ივნისია ქალბატონო, 10. 10 რიცხვია. როგორ გენაცვალე? ცუდად მესმის. ისე მითხარი შენ გენაცვალე რომ 10, 10 ქალბატონო, 1 და 0. ჰა? 1 და 0. 10, 10 რიცხვი. გაიგეთ? რვა რიცხვია? არა, 10, 10. 10? დიახ, ეგ არის, ეგ არის. შენ შემოგევლე. შენი ჭივიმი მარტო მიპასუხე ეხლა გათენდა თუ ღამდება? ღამდება. ღამდება? დიახ, ღამდება. უი, შენ გაიხარე შენა. უკვე მიყვარს ლოცკიძე. და თორად უნდა მოიყვანო, ესენი მეცხოვრებიან. რო მიყვარს ადამიანი და ვერ მოყავს ლოცკინიდან ლილომდე, ოღონდ 20 კილომეტრზე მეტია რა. გამარჯობა, გამარჯობათ. ექსტრაორდინალური კითხვა მაქვს რა. აქ ძალიან ნიჭიერი ხალხი შევიკრიბეთ, მაგრამ რაღაცა შეფერხება გვაქვს ესეთ თემაზე. ანუ მუხასთან დავატკვნით რკოს და მივყევით ცოტა ტარანტინოს რაღაცეები დაგვეწვია და ვერ ვიხსენებთ მუხა ვისთან აგზავნის იმას წყილს. წელთაჭიანჭველას ზღაპრის გახსენება გინდათ ბატონო? ხო. გამარჯობათ. გამარჯობათ. აუ, აი ეხლა ვარ შემსწრე რა, ყველაფერს ვიცავარ, მე მეგონა რომ პრობლემები ხო არ მაქვს მეთქი და ქალებს დაუძახი და რამე და ფრინავ ითეფშები დგას საში რა. ბატონო? ფრინავ ითეფშები, ბატონო, ხო ფრინავ ითეფშები დგას საში რა და თუ შეიძლება რომ დააფიქსიროთ რა, რა ვიცი მე რა. სად დგას ბატონო ფრინავი თემში? სად არის მოიცა? არა, ნუ გეცინება, ჩუღურეთიდან ვხედავთ რა, წითელი და გვერდზე უდგას კიდე რაღაც რა. და არ ვიცი ეხლა თქვენიდან ჩანს.